საქართველოს ფულის დაზოგვის მსოფლიო კვირეულს აღნიშნავს. საერთაშორისო პროგრამაში ჩართული საბანკო ინსტიტუტები, აქტივობები, სახით საზოგადოების მიზნობრივ ჯგუფებს დაზოგვის კულტურის შესახებ შემეცნებით და სხვადასხვა საგანმანათლებლო პროგრამებს შესთავაზებენ, რაც თავისმხრივ მიზნად ფინანსური დანაზოგის გაზრდასა და პოტენციური კლიენტების მოზიდვას ითვალისწინებს. კომერციული ბანკების ინფორმაციით ქვეყანაში ფულის დაზოგვის ტენდენცია წლიდან წლამდე უმჯობესდება. ყოველწლიურად იზრდება დეპოზიტების საერთო მოცულობა 2012 წელს საბანკო ანაბრების მაჩვენებელმა 8 მილიარდ დოლარი შეადგენა. დაზოგვის მსოფლიო კვირეული 8 ნოემბერს ბანკირის დღით დასრულდება. საქართველოს საბანკო სექტორი ქართული ეკონომიკის ერთ-ერთი ყველაზე სტაბილური და განვითარებული სფეროა. ყოველწლიურად იზრდება დეპოზიტების მოცულობა და წელს ამაჩვენებელმა დაახლოებით 8 მილიარდი ლარი შეადგინა, რაც ბანკებისადმი საზოგადოების მაღალდობაზე მიუთითებს. ახალგაზრდა თაობა, რომელიც მოდიან დღეს, აი დევანდელი სტუდენტები, ბევრად უფრო ხელმომჭირნენი არიან, ვიდრე მათი მამების თაობა, ვინაიდან ეს ტრადიცია ჩვენში არიჭდა, შინაარსი თვითონ ამ სიტყვების ძალიან კარგად გვესმოდა. ვიცოდით, თუ რა სიკეთის მომტანი შეიძლება ყოფილიყო და ოშა შეგროვება, ხელმომჭირნეობა, მაგრამ საერთო ტრადიციულად, ისტორიულად არ ვეყავით ჩვენ ხელმომჭირნეები. არ არის საჭირო ქონდეს ბევრი ფული იმისათვის, რომ დაიწყო დაზოგვა. ანუ პატარა დანაზოგით რომ იწყებ, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. თავი არის ზუსტად განათლება, რომ ადამიანმა იცოდეს რატომ არის ეს საჭირო და იცოდეს რომ ეს არის მარტივი და მიიღოს გადაწყვეტილება. დანარჩენი ყველა იარაღი რომ მან ადამიანმა თავისი მომავლისთვის, შავი დღისთვის იქნება, ბედნიერი დღისთვის იქნება, თუ რა იქნება, გააკეთოს რეალური დანაზოგი არის ძალიან მარტივი.